აგრარული უნივერსიტეტის სტატუსის ავტორიზაციის შეწყვეტა, ავტორიზაციის ჩამორთმევა არანაირ რეალურ საფუძველს თან არ არის დაკავშირებული და სიამდვილეში საბჭომ, რომელმაც ეს გადაწყვეტილება გამოაცხადა, ეს გადაწყვეტილება გამაგრებული იყო მხოლოდ და მხოლოდ საბაბებით, ანუ იმ ტექნიკური უზუსტობებით, რომელსაც განათლების ხარისთან არანაირი კავშირი არ აქვს. იმის გამო, რომ ავტორიზაციის შეწყვეტის რეალური საფუძვლები არ არსებობდა და იქნა გამოყენებული მხოლოდ საბაბები, მე შეიძლება ვივარაუდო და ვარაუდო ამის საფუძვლიანი ეჭვი გვაქვს, რომ ეს გადაწყვეტილება არის მთლიანად პოლიტიკურად მოტივირებული და ის ამ შემთხვევაში უკავშირდება კახა ბენდუკიძის ფაქტორს. მე ვიყავი უნივერსიტეტში, მანამდეც ვიცოდი, რომ მქონდა მშვენიერი ინფრასტრუქტურა, ლაბორატორიები. ეს ამის ნახვა შეგეძლო, თუნდაც თუ კამერა დამყვებოდა და იქ ამის დანახვა შესაძლებელი იყო. ოღონდ ეს არ არის იდენტური იმის, ეს არ ნიშნავს, რომ თუ შენ გაქვს კარგი ლაბორატორია, შენ სხვა წესები არ უნდა დაიცო. განათლების ხარისხის განვითარების შესახებ საქართველოს კანონის და საგანმანათლებლო დაწესებულების ავტორიზაციის დებულების მიხედვით არსებობს სამი სტანდარტი. სამივე სტანდარტში არის დარღვევა, შვიდი ძირითადი დარღვევა. გარდა ამისა, მე ხა ნელ-ნელა ვეცნობი მასალას, იმიტომ რომ დიდი მოცულობის მასალა. არის დარღვევები, რომელიც არის მართლა მცირე მასშტაბის, არასუბსტანციური და ამ დარღვევებთან დაკავშირებით მიცემული იყო დრო გამოსასწორებლად, რიგი ამ დარღვევებისა გამოსწორდა. ოღონდ ეს ყველაფერი ეხება არა იმას, რომ კარგი ლაბორატორია ან კარგი კომპიუტერია, სხვა ბევრი წესი არსებობს უმაღლესში. აი ამ ბევრ წესთან მიმართებაში უნდა გასწორებულიყო ის სტანდარტი, რომელიც მე არ დამიწერი. ანუ ყველა მხარე აღიარებს, რომ დარღვევა იყო და ამავე დროს ისინი ამბობენ, რომ ჩვენ ამ დარღვევას არ გამოვასწორებთ. ესეთი რამე წარმოგიდგენიათ? ანუ ეს არის პირდაპირი დისკრედიტაცია სახელმწიფოსი, განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსი. ეს არის პირდაპირი დისკრედიტაცია ხარისხის მართვის პრინციპების. თურმე არ არის საჭირო არავითარი სტანდარტი, თურმე არ არის საჭირო, რომ იგითითებენ იმის გამოსწორება. ამის ერთადერთი მიზეზი შეიძლება იყოს ის, რომ გაქვს კარგი კომპიუტერი და მეორე, რომ შენ შეგიძლია ნებისმიერ შენიშნას, კანონიერს, ლეგიტიმურს მოაბა პოლიტიკური სარჩული. ბატონო გიორგი, თქვენ აღნიშნეთ, რომ საბჭოს ხმას არ ესწრებოდით. თქვა, როგორც მინისტრი, თუ იღებთ პასუხისგებლობას აკრედიტაციის საბჭოს გადაწყვეტილებაზე და ზოგადად აკრედიტაციის საბჭოზე. ბუნებრივია, ხა პასუხისგებლობა როგორ რას ნიშნავს პასუხისგებლობის აღება? ეს არის ერთ-ერთი ინსტიტუცია, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი სამინისტროსთვის. მისი მუშაობის ხარისხი ძალიან მნიშვნელოვანია, მისი დასკვნები ძალიან მნიშვნელოვანია და ეს არის ჩემი სამუშაო ყოველდღიური და მე ბუნებრივია, რომ ვალდებული ვარ, რომ ვიყო საქმის კურსში და ვიყო პასუხისგებელი იმაზე, რაც იქ ხდება. ბატონო გიორგი, ბევრი სიტყვა. კი, რა თქმა უნდა, მე არა ვარ იურისტი, რომელიც არც ექსპერტი ვარ, რომელიც ამას შეამოწმებს. მაგრამ იმაზე პასუხისგებლობას, რომ განათლების ხარისხს თანამედროვე სამყაროში სჭირდება რეგულირება და ეს უნდა გაკეთდეს არა მარტო ლინოლიუმის, კომპიუტერის ან ლაბორატორიის ხარჯზე, არამედ ბევრი სხვადასხვა დეტალების ხარჯზე, რომელიც კიდევ ერთხელ მე არ დამიწერია. ამაზე აბსოლუტურად ვიღებ პასუხისგებლობას. სრულიად ვეთანხმები ამერიკის ელჩის განცხადებას, რომელმაც ერთმნიშვნელოვნად აღნიშნა, რომ პოლიტიკის შეტანა საგანმანათლებლო და სამეცნიერო სივრცეში არის არასწორი. ამისი სწორედ გადასტურება იყო ჩემი მცდელობა, როდესაც მე მივედი სტუდენტებთან შესახვედრად და შევეცადე მათთან ძალიან ინტენსიურ დიალოგში შესვლას. ჩემი საქმე მაქვს, ჩემ საქმეს რო ვაკეთებ და ვაკეთებ ისე, როგორც კანონში წერია, ბრალდება არის, რომ პოლიტიკურად ვდევნი ვიღაცას. მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის მარტო ეს თემა. აქ არის ძალიან სერიოზული სხვა ნიშანი. აქ არის პრინციპში სახელმწიფო ინსტიტუტების დისკრედიტაციის მცდელობა. ეს მარტო ამ საკითხში არ გამოჩენილა. როდესაც ჩვენ სახელმწიფო ინსტიტუტები გაძლევენ კონკრეტულ შენიშნას და შენ ამ შენიშნას პასუხობ იმით, რომ არ მიიღებ ამ შენიშნას, შენ ხარ პოლიტიკური დევნილი. ეს დაახლოებით იგივეა რესურს ცენტრები რო არ მაწოდნებდნენ მე ინფორმაციას იმის თაობაზე, ბავშვი რომელიც სოფლიდან არ მიიყვანო. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის მთავარი მცდელობა, რომ სახელმწიფო გახადონ არაეფექტური.